საქართველოში დღეს მეფე თამარის ხსენების დღეა, სამაგალითო ქრისტიანის კეთილმსახური ქართველი მეფის მოღვაწეობისა და ცხოვრების დეტალების სპექტრში. Თავისუფალი სკოლის მოსწავლეებმა ზესტაფონის უშანგი ჩხეიძის სახელობის თეატრის მსახიობები გაიხსენეს შეხვედრა თეატრალური ოჯახის შთამომავლებთან. Მეშვიდე საჯარო სკოლის პირველკლასელებმა ანბანის გაცილების საღამო მოაწყეს. Totmet mais kartuli martmadidebluri eklesia sakartulos pirveli mepekalis ketilmsakhuri tamaris khsenebis dges aghnishnavs mzeigi mzeta tamari samagalito khristiani deda da dedopali sruliat sakartulosi tamdabali da gulmoqale kartulme eklesiam storopovari tamar mepe tsmindanat cheratsqa misi didi sakhmtsipuebrivi ghuatslis gamots misi moghuatseobis jam sabolod chamoqalibda kveqnis martvelobis sistema sakartulo gaxta politikurat ekonomikurat da kulturulat ert-erti angarishgasatsevis sakhmtsipo ქვეყანა ძლიერებისა და ერთიანობის მწვერვალზე იყო. Შენდებოდა ტაძრები, ციხესიმაგრეები, ხიდები, გაჩნდა თამარის ციხე, თამარის ხიდი, თამარის ხატი და ეკლესია. Მისი მეფობის ჟამი იყო კლასიკური დრო საქართველოს ისტორიაში და ამ პერიოდს ოქროს ხანას უწოდებენ. 14 მაისი თამარის ხსენების დღე საქართველოს ავტოკეფალიის აღდგენიდან 1917 წლიდან აღინიშნება. 2013 წელი კი სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით თამარ მეფის წლად იყო გამოცხადებული. Дедачевთან ერთად ვიმყავდა რადიო გადაცემების ზესტაფონში. Შემდეგ პირველი დიქტორი ვიყავი ზესტაფონის ტელევიზიის ჰენია ბესაძესთან ერთად, ზურაბ ლომთაძესთან ერთად პირველი დიქტორი, როდესაც გაიხსნა ზესტაფონში პირველი ტელევიზია. Თავისუფალი სკოლის პროექტმა თეატრალური ოჯახის წარმომადგენლებს მხარეთმცოდნეობის მუზეუმში უმასპინძლა. Შეხვედრების საინტერესო ადამიანთან, მონაწილეებმა და ორგანიზატორებმა ზესტაფონში ცნობილი მსახიობების პაპუნა კახიძისა და ანა არაბიძის ცხოვრებისეული დეტალები მათი შთამომავლებისგან მოისმინეს. გარდა ამისა, მანანა კახიძემ თავისუფალი სკოლის მოსწავლეებს ხელოვნებაში შეტანილ საკუთარ წვლილზეც უამბო. ზესტაფონის თეატრის შემოქმედებით და კულტურული ნიუანსების გახსენების შემდეგ პროექტის მონაწილეებმა სტუმრებთან ერთად მხარეთმცოდნეობის მუზეუმიც დაათვალიერეს. Მადლობას მოახსენებ თავისუფალ სკოლას, რომ შემახვედრა ახალგაზრდებს, ხელოვნების დაინტერესებულ ახალგაზრდებს და მთავრესი ის არის, რომ ახალგაზრდები დაინტერესებული არიან თავიანთი წინაპრების საქმიანობით. ხო, ეს აუცილებელი ახალგაზრდობისათვის, იმიტომ რომ გუშინდელი დღე, წარსული საფუძველია დღევანდელობისა, ხოლო დღევანდელი დღე კი მომავლისა. Ამ დღემ ჩვენ მოგვცა ის, რომ უფრო გაგვიღრმავდა თეატრის მიმართ სიყვარული და უფრო ხშირად ვივლით ყველანაირ სპექტაკლებზე და დიდი მადლობა ამისთვის ქალბატონ მანანას. თავისუფალი სკოლა აგრძელებს პროექტს შეხვედრა საინტერესო ადამიანებთან. დღეს ვართ მუზეუმში, როგორც აღნიშნეთ, ქალბატონ მანანა კახიძესთან. Ალბათ კიდევ ბევრ სიტყვიან ჩვენი მოსწავლეები ამ საღამოს შესახებ, მაგრამ მე უდიდესი მადლობა მინდა უთხრა მუზეუმის დირექტორს თამუნა არაბიძეს, ყველას ვინც კი აქ მუშაობს ამ დიდი ყურადღებისთვის, რაც ჩვენს მიმართ გამოიჩინეს და ალბათ ჩვენც უფრო ხშირი სტუმრები გავხდებით მუზეუმის. Პროექტების ციკლი შეხვედრების საინტერესო ადამიანთან თავისუფალი სკოლის ინოვაცია. Ამ დრომდე მათ უკვე რამდენიმე ცნობილ ზესტაფონელს სახეს უმასპინძლეს. Რევაზ მუმლაძის სახელობის მეშვიდე საჯარო სკოლის პირველი გ კლასის ღონისძიებას მხარეთმცოდნეობის მუზეუმმა უმასპინძლა. თეატრალიზებული წარმოდგენით პირველმა კლასმა პედაგოგის ხელმძღვანელობით ქართული ანბანის შესწავლის დასრულება აღნიშნა. ღონისძიების ფარგლებში მოსწავლეებმა სამი მოთხრობის პერსონაჟები გააცოცხლეს. როგორც პირველი კლასის პედაგოგმა დასინა, მხატვრულ წარმოდგენაზე წიგნის ავტორიც ჰყავდათ მიწვეული.
დღეს მუზეუმი მასპინძლობს ესტაფონის მეშვიდე საჯარო სკოლას. Წარმოდგენილი არის პირველი კლასი, კლასის დამრიგებელი ქალბატონი მაია სამხარაძე. ჩვენმა მოსწავლეებმა შეისწავლეს დედაენა და დღეს ხდება დედაენის პერსონაჟების გაცოცხლება. წარმოდგებით დღეს თქვენს წინაშე სამ ნაწარმოებს ვაცოცხლებთ ჩვენი წიგნიდან, ჩვენი გოგებაშვილის დედაენიდან. ეს არის დროის ფასი, არის დეიდა კოკრიკო და ყვავილების ნადიმი. Დღეს უნდა ჩემს გვერდით ყოფილიყო ქალბატონი ნათელა მაღლაკელიძე, ჩვენი წიგნების ავტორი, მაგრამ სამწუხაროდ წიგნების გრიფირებასთან დაკავშირებით ვერ მოახერხა ჩამოსვლა. მიხარია, რომ პირველ დიდ ღონისძიებაზე გამავდივარ სკოლისას და მინდა, რომ ყველა ბავშვი წარმატებული რად გამოვიდეთ და არაფერი არ შეგუშა. მე განვასახიერებ ციხს და შრომობ, ვაკეთებ საჭმეს, საუსმეს, შემდეგ ჭიჭინებოდით და ვუმასპიცდები. პირველი კლასის ანბანის გაცილების დღესასწაულში დიდი წვლილი შეიტანეს აღსაზრდელთა მშობლებმაც, რომელთა თქმითაც ეს აქტიობა დასამახსოვრებელი იქნება პატარებისთვის და სამომავლოდ მათ წარმატებები უსურვეს. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ პატარა ბავშვებისთვის, იმიტომ რომ ეს ამათვის ახლა პირველი გამოსვლა არის. ცდილობენ ყველანაირად მაქსიმალურად წარმოაჩინონ თავისი თავი და მე მადლობას მოახსენებ ჩვენს მასწავლებელს. დავამთავრეთ ანბანი, წარმატებული იყო დღევანდელი წელი. ხალისით პირველი ნაბიჯის შევხვდით, ეს აღინიშნება როგორც ჩვენი ჯგუფის დაბადების დღე, პირველი ნაბიჯი, პირველი შეხვედრა დედაენისთვის და მასთან დამშვიდობებაც ასევე მხატვრულად და ლამაზად და ღონისძიებით მინდოდა აღინიშნოს. კოსტუმირებულ თეატრალიზებულ ღონისძიებას მოწვეული სტუმრებიც ესწრებოდნენ. პედაგოგებთან და მშობლებთან ერთად წარმოდგენას თვალყურს მერიის თანამშრომლებიც ადევნებდნენ. ზესტაფონის მერის თანაშემწე მარადი ლიპარტელიანმა, რომელიც ამავდროულად მშობლის ამპლუაშიც იყო, მეშვიდე სკოლის აღსაზრდელებს დღევანდელი დღე მიულოცა და პირველ კლასელებს ღირსეულ მამულიშვილებად ჩამოყალიბება უსურვა. განსაკუთრებულად გამოირჩევა ზესტაფონის მუნიციპალიტეტში მეშვიდე საჯარო სკოლა თავისი აღსაზრდელებით. Мне мშობელი ვარ, ერთ-ერთი პირველ კლასელი გახლავთ ჩემი შვილი და როგორც ჩემ შვილს თითოეულ მათგანს, მის მეგობრებს, მის თანატოლებს უსურვებ, რომ ეს პირველი საფეხური ცხოვრების, ასე ვთქვი, ქართული ენის ანბანის სწავლა გამოეყენებიოთ ცხოვრებისეული წინსვლაში და ღირსეულ მამული შვილებად გაიზარდონ, უსურვებდი ამას და